So the energy transition is going to be different in many different places, but one thing we do know is that it's going to create a tremendous amount of opportunities, new types of jobs, new opportunities that we probably don't even know about as new technologies are developed, as countries invest in these new technologies to solve their specific problems. We were able to go to Georgia, talk to a host of institutions. We also visited a recently built factory that's making new energy efficient stoves. This was fascinating because this factory is actually providing job opportunities for the local rural village. Bazarze განათლებული ადამიანების შეშვების სისტემა, ეს არის სისტემა, როდესაც ბაზარზე ენერგომენეჯერები შემოდიან, ეს არის სისტემა, როდესაც ბაზარზე შემოდიან გარემოს დაცვითი მენეჯერები. კი ბატონო, ჩვენ კომპანიაში დასაქმებული არის 25 ადამიანი, რომლებიც ძირითადად არის ადგილობრივი მოსახლეობა. Albert interested ყველაფერს როგორ აკეთებდნენ შესაბამისად ტრეინინგი მიმდინარეობს ამ ადამიანების ამ ხდება მათი გადამზადება ადამიანმა ყველაფერი დაიწყოს მშენებლობით და ისე გადავიდეს იმის წარმოებაზე რომ ეს ყველაფერი ძვის მაგრამ ეს ხდება ჩვენთან ტრეინინგის საფუძველზე იმიტომ რომ ხედავენ რომ აქ არის არა მარტო თქვა შემოსავალი აქ არის განვითარება აქ არის წინსვლა და რაღაცა თანამედროვე ტექნოლოგიებთან შეხება და ამიტომ ეს Profesia, მნიშვნელობა არ აქვს, ანუ წინსვლის საშუალებას გაძლევს და ზუსტად მაგიტო არის, როგორ სწავლობ სიახლეებს და აი მე მაგალითად სვარკას ვსწავლობ. ორი წლის უკან სიმართლე რომ გითხრა, სვარკისა არც არაფერი არ ვიცოდი და არც წარმომედგინა ხელში თუ ოდეს მე მომიწევ და დაჭერა. მაგრამ აი ეს გამოჩნდა ეს სამსახური, მივედი, ვცადებედი, ვისწავლე, ავითვისე. They're creating this ecosystem in Georgia for people to be able to be ready to take on these new opportunities, to understand the challenges inherent in the clean energy transition, and you know, really think about and rise to the clean energy transition for Georgia.